Terjolis municipalitetshi orma kooperativma funksioniroba daizo Terjolis ghvino da sazano imerechi sazoimo vitarebashi gaxnes. Kooperativebma evrokavshiris mier dafinansebuli programis parglebshi 140600 lariz ghirebulebis teknikuri dakhmareba miighes. Mati tsarmoebis motsuloba pirlo tsos 3450 litri ikneba. Ეს პროექტი მნიშვნელოვანი იქნება რამდენადაც ხელშეუწყობს ამ სოფელში და ზოგადად რეგიონში მევენახობა მეღვინეობის განვითარებას. აქ ყველა მიმართულებით არის გათვალისწინებული ეს მეღვინეობის განვითარება, ტექნოლოგიები არის სამეინაერი, ესე იგი ტრადიციული ევროპული, ტრადიციული ქართული კახური და ძველი დაუწყებელი ტექნოლოგია გახლავთ იმერული ტექნოლოგია, რომლის აღორძინებას მოხდება აქ.